რა ასოციაცია გიჩნდება სიტყვაზე არტილერია? ნანუკა ჟორჟოლიანი. ჯერ ქათამი იყო თუ მამალი? გაგიკითხვა. არ ვიცი, ისე წესით ჯერ ქათამი უნდა ყოფილიყო. რატო? ნუ თუ იმსჯელებთ იმის მიხედვით, ვინ რომელი შეაცდინა? არა? რა ვიცი. არ ვიცი, შეიძლება არ მიფიქრია ამ კითხვაზე, ძალიან კაი სწორი კითხვა, მაგრამ რატომღაც მე მინდა რომ ჯერ იყოს ქათამი, იმიტომ რომ ქალები მაინც უფრო ისეთი წინწესული ხალხი ვართ. თქვენი გადაცემა არის მაგალითად გამორჩეული იმით, რომ აქ ამბობენ იმას, რასაც სხვაგან არ ამბობენ. რაც არ უნდა, შეიძლება ეს იყოს ძალიან ცოცრული, შეიძლება ეს იყოს ძალიან ჭკვიანური, მაგრამ ეს ამ გადაცემის სახასიათო არის, რომ აქ ძალიან, ანუ აქ მოვისმენ იმას, რასაც სხვა გადაცემაში არ იტყვენ, ეს კარგია. რაც არ უნდა ბანალურად ესე ვთქვა, რომ აი მაინც ვიტყვი, რომ არის ირაკლი კოდუა. იმიტომ რომ სექსუალურ კაცს რაც უნდა ახასიათებდეს, მას ყველაფერი აქვს ჩემთვის.